საღამო მშვიდობისა, ვაგრძელებთ საუბრებს მათე სახარების შესახებ. ჩვენი გასული შეხვედრა ეხებოდა მაცხოვრის ქადაგებას მთაზე, ასე ეწოდება იმ ქადაგებას, რომელიც მან წარმოთქვა. პირველი ქადაგება გახლავთ ეს მაცხოვრისა, რაც ჩვენ სახარებისეულად ვიცით და ეს არის იმ ნეტარების 9 მოხს, რასაც ჩვენ ნეტარების მუხლებს ვუწოდებთ, რომელიც ყოველ წირვის დროს იგალობება და ჩვენ შევეცადეთ განგვემარტა აი ამ მუხლების მნიშვნელობა. სახარება გახლავთ ის ღირებულება, რომელიც მარადიულია. ამას არ აქვს დრო ეს პირდაპირ ამ თავს ეხება, რა მუხლებსაც ეხლა წავიკითხავთ და აქედან გამომდინარე ვსაუბრობ, რომ ეს არ არის მხოლოდ იმ დროში ნათქვამი სიტყვა, რომელიც მხოლოდ მაშინ ფასობდა, როდესაც მაცხოვარმა წარმოთქვა და თქვა 21 საუკუნის მერე ამ ჩვენს თანამედროვე საზოგადოებაში შეიძლება მას ესეთი ფასი აღარ ჰქონდეს. ვაგრძელებთ ტექსტს, ეს გახლავთ მეხუთე თავის 13 მუხლი. თქვენ ხართ მარილი ქვეყანისა, ხოლო თუ მარილი გამტკნარდა, რითღა დამარილდება. აღარაფრად გამოდგება მერე თუ არა გადასაყრელად გარეთ და გასათელად კაცთაგან. ეს გახლავთ ის შედარებები, რომელიც მაცხოვარს უკვე იგაური გამონათქვამებით მოაქვს ადამიანებამდე. თუ რატომ იგაური გამონათქვამებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ არის იგავები, რომელთა წარმოთქმაც ბევრად უფრო აღსაქმელი ადამიანისთვის, ვიდრე ის, რომ მას რაღაცა პირდაპირ ელაპარაკო და პირდაპირ უთხრა. აი, ერთ წინადადებიანი იგავი არსებობს, მაგალითად სოლომონის სიბრძნეში. წერია ესეთი რამ, თაფლი იპოვე, ძალიან კარგია, მაგრამ იმდენი ჭამე, რომ არ ამოგანთხიოს. ეს ხომ ერთი პირდაპირ შეხედვით, რომ მართლაც რეალური რაღაცა თუ ბევრ თაფლს შეჭამს, აუცილებლად გაწყენს, ის რაღაცა ზომაზე მეც თუ გადაღებ, აუცილებლად გაწყენს და შეიძლება ცუდად გაგხადოს. მაგრამ თუ ზომიერად შეჭამამ თაფლს, ძალიან სასარგებლოა. ასე რომ ეს არის პირდაპირაც ნათქვამი, რომ ნამდვილად ასე დაემართება ადამიანს, რომელმაც შეიძლება თაფლი ესე ჭამოს, მაგრამ ამავდროულად ნათქვამია იგაურათაც, იმიტომ რომ მაგალითად შეიძლება დავასახელოთ მლოცველი ადამიანი. ახალმოსულმა შეიძლება მოვიდეს და ესეთი ენთუზიაზმი ჰქონდეს, დადგეს და თუ რამე ლოცვა არსებობს, ყველაფერს ერთ დღეში კითხულობდეს. ოღონდ გავიდეს ერთი წელიწადი და საერთოდ აღარ ილოცოს. ამიტომაც წმინდა მამები ამ ზომიერებაზე გვესაუბრებიან, რომ გამუდმებულად ზომიერება უნდა შეინარჩუნოს ადამიანმა ეკლესიურობაში, ქრისტიანობაში, რომ რაღაცა არ გადასცდეს ზღვარს, ან ფანატიზმში არ გადავარდეს, ან პირიქით. ან სარწმუნოების ნაკლებობაში არ ჩავარდეს ისე, რომ საერთოდ განელდეს მისი სარწმუნოება და შინაგანი ცეცხლი. ამიტომ, როდესაც საუბარია მარილზე, ესეც იგაური ნათქვამია. იქ რომ თუ თაფლია ნახსენები, აქ მარილია ნახსენები. და ეხლა უნდა ვნახოთ, რა თვისება აქვს მარილს. პირველ რიგში ეს არის თვისება, რომ ის ინახავს ხრწნისაგან. რასაც ჩვენ მარილს უკეთებთ, ეს ვთქვათ, ალბათ ყველას გინახავთ სოფლებში, როგორ ამარილებენ ხორცს. და მარილს აქვს ეს თვისება, რომ არ გახრწნას ხორცი. მაგრამ რა თვისება უნდა კონდეს ამ შემთხვევაში სულიერ მარილს? სულიერმა მარილმა არ უნდა გახრწნას საზოგადოება ზნეობრივად. და ეს სულიერი მარილი გახლავთ სწორედ სამოციქულო მსახურება. იმიტომ რომ თუ კი სამოციქულო მსახურება აღესრულება, ეს გახლავთ ის რაღაცა სინათლე, ეს გახლავთ ისეთი გადამდები, ეს გახლავთ ისეთი მომხიბვლელი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოექცევა ამით. და მოციქულთა მაგალითი სწორედ ეს არის. რა ქონდათ მოციქულებს, ოდესაც ისინი სხვადასხვა ქვეყნებში ჩადიოდნენ საქადაგებლად, უნივერსიტეტ დამთავრებულები იყვნენ, გვარიშვილობა ქონდათ, სამეფო წარმომავლობა, არა, ეს მარილი ქონდათ, ეს სინათლე ქონდათ შინაგანი, რომლითაც ისინი ანათებდნენ და ძალიან ბევრ ადამიანს ხიბლავდნენ თავიანთი ზნეობრივი, მორალური ცხოვრების წესით. მარილი გამომხსნელებითი არ არის, გამოხსნა ქრისტესია, მაგრამ შენახვა მოციქულთა არის. ანუ ეს მსახურება ესე არის, გამოხსნით, რა თქმა უნდა, ქრისტემ გამოგვიხსნა ჩვენ, მოციქულებმა კი არ გამოგვიხსნეს, მაგრამ ინახავს აი ამ გამომხსნელობით მადლს სამოციქულო ეკლესია. და მარილის ეს თვისებაც ის რომ წარია თუნდაც მარილი, არ ვფიქრობთ რომ სამოციქულო მსახურება მხოლოდ სიტყვასთან იყოს დაკავშირებული. სამოციქულო მსახურება ჯვარცმაა, ისევე როგორც მარილი ამ შემთხვევაში გემოთი თუ გავსინჯავთ მწარეთ მოგვეჩვენება, მაგრამ მას აქვს ესეთი შემნახველობითი თვისება, რომ გახსნისაგან დაიცვას პროდუქტი. თქვენ ხართ ნათელი სოფლისა, შეუძლებელია დაიფაროს ქალაქი მთაზე დაშენებული.
ერთია შენახვა, მეორეა ძლიერება. აქ ეს ქალაქისთან შედარება, ქალაქი რომელიც მთაზეა დაშენებული შეუძლებელია დაიფაროს, ეს იმ ქალაქზეა ლაპარაკი, რომელიც უძლეველი ქალაქია. მთაზე აშენებული ქალაქის აღება ძალიან ძნელია. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ეხლა მეომრებმა ალყა როგორ უნდა შემოარტყან მთაზე აშენებულ ქალაქს. რატომ იყო თქვა რაღაც გარკვეული ქალაქები ძნელად მისადგომი, ძნელად ასაღები, რომლებიც მთაზე იდგნენ, თავიანთი ძლიერებით იყვნენ განთქმულნი. ამიტომ ამ ძლიერებაზეა ლაპარაკი, რომ თქვენ ხართ ნათელი სოფლისა. ეს სინათლე სოფლისა სწორედ ამაში მდგომარეობს. არც ანთებენ სანთელს, რომ დადგან იგი საწყაოს ქვეშ, არამედ სასანთლეზე და უნათებს იგი ყველას, ვინც სახლში არის. ეს აბსოლუტურად თითოეული იგავური გამოთქმაა, თქვენ თვითონაც კარგად გესმით, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობითაც ნამდვილად ეს არის, რომ სანთელს, რომელსაც ანათებენ ბნელოთ ახში, ანათებენ იმისთვის, რომ ერთადერთი მიზანი აქვს, რომ გაანათოს ოთახი და არავითარ შემთხვევაში რაღაცა ჭურჭლის ქვეშ მას არ შედგამეს. საწყაო ამ შემთხვევაში ის თეფშია, რომელზეც იწონებოდა სასწავლის რაღაცა პინა, რომელზეც ნივთი იწონებოდა და ამიტომ მის ქვეშ თუ დადგა, მის გაანათებს მხოლოდ იმ ტერიტორიას, სადაც დგას და ჩაქრება იქაც აუცილებლად უღაეროდ ვერანაირი ცეცხლი ვერ არსებობს. ამიტომ ეს უგუნურება იქნება, რა თქმა უნდა, ანთებული სანთელი რაღაცა ჭურჭლის ქვეშ დაიდგას. ანთებული სანთელი ყოველთვის იდგმება ისეთ ადგილას, რომ ანათებდეს მთელ ოთახს მაქსიმალურად. შესაბამისად, ესეთია მდგომარეობა ადამიანისა, რომელიც ქრისტეს ნათლით ანათებს. ასე ბრწყინავდეს ნათელი თქვენი კაცთა წინაშე, რათა იხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდონ მამა თქვენი ზეცათა. სხვათა შორის ეს არის სიტყვები, რომლითაც იწყება სამღვდელმთავრო წირვა. პატრიარქის წირვაზე თუ კი დასწრებულ ხართ ან მოგისმენიათ სატელევიზიო პირდაპირ გადაცემა, როცა მიმდინარეობს, დიაკონი სწორედ აი ამ სიტყვებს წარმოთქვამს, როდესაც შეიმოსება მღვდელმთავარი და მას ხელში დააჭერინებენ სანთლებს, რომ გადასახოს და აკურთხოს მრევლი, სწორედ აი ამ სიტყვებით იწყება წირვა, რომ ასე უნდა ბრწყინავდეს ნათელი თქვენი წინაშე კაცთა. ეს გახლავთ ის ბრწყინვალება, რომლის შესახებაც ის ნათელი, რომლის შესახებაც უკვე მოგახსენეთ, რომ ქრისტეს ნათლით უნდა იყოს განათებული სამოციქულო მსახურება, რომ ქრისტეს ნათლის გამტარი იყოს ყველა მოციქული ქრისტიანი. ნუ გონიათ, რომ მოვედი დასარღვევად ჯულისა ან წინასწარმეტყველთა. მოვედი არა დასარღვევად, არამედ აღსასრულებლად. ამინ გეუბნებით თქვენ, ვიდრე არ გადავაცა და ქვეყანა ერთი იოტა ან ერთი წერტილი არ გადავა ჯულისგან და წინასწარმეტყველთაგან, ვიდრე ყოველივე არ აღსრულდება. მე მინდა გითხრათ, რომ ეს სიტყვები ნამდვილად ჭეშმარიტებაა, იმიტომ რომ ჩვენ ვკითხულობთ, რომ ქრისტე ჩვენ გველაპარაკებოდა, ქრისტეს სული, ღვთის სული, ჩვენ ყოველთვის ძველ აღთქმაში წინასწარმეტყველთა სახით გველაპარაკებოდა, ეს დაწყებული მოსე წინასწარმეტყველიდან, რაც ჩვენ უკვე წერილობითად გვაქვს დატოვებული და უკვე წერილობითი სახით ვეცნობით წმინდა წერილს. ყველანაირი ჯული აღასრულა ქრისტემ, როდესაც დაიბადა როგორც კაცი. თუნდაც ის, რომ 30 წლამდე მან ეს ქადაგება, თქვენ გონიათ, ერთი 10 წლით ადრე იგივე სიტყვებს ვერ იტყოდა და სიბრძნე მოაკლდებოდა მის ცოდნას თუ რაღაცა მოემატებოდა, თქვა 30 წლის ასაკში. 30 წლამდე მას ეს სიტყვები არ წარმოთქვა, საზოგადოების წინაშე არ გამოჩენილა. ესეც ჯულის აღსრულებაა და ისიც, რომ მან აბსოლუტურად ყველანაირი ეს კაცობრივი დავალება, რაც ჯულის მიხედვით იყო, აბსოლუტურად ყველაფერი ეს გამლო და ისიც, რომ ის აღესრულა ჩვენი ცოდვების გამოხსნისათვის, ეს ჯულიც კი მის თავზე აღსრულდა, შეიძლება ითქვას, რომ აი როგორც ცხვარი იწირებოდა ცოდვისათვის, ცოდვათა გამოსასყიდად, აი ესე კრავად შეეწირა იმისთვის, რომ გამოესყიდა მას მთელი კაცობრიობის ცოდვები. ვინც დაარღვევს ერთ ამ ცნებათაგან უმცირეს და ისე ასწავლის ადამიანებს, უმცირესი ეწოდება მას ცათასასუფეველში, ხოლო ვინც შეასრულებს და ასწავლის მას, დიდი ეწოდება ცათასასუფეველში. შესაბამისად ეს ძალიან საყურადღებო თემა გახლავთ, იმიტომ რომ დღევანდელ საზოგადოებაში რაღაც ესეთი აზრი შეიძლება მუსირებდეს, რომ რა არის სულიწმინდის გმობა. ჩვენ სახარებაში ამას ვკითხულობთ, რომ ყველა ცოდვა მიეტევება ადამიანს გარდა სულიწმინდის გმობისა. და ვიღაცებს გონიათ, რომ სულიწმინდის გმობა და მართალიც არის, ეს არის თვითმკვლელობა, როდესაც ადამიანი თავს მოიკლავს. მაგრამ სულიწმინდის გმობა სხვა რამეც არის. მაგალითად, როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ წმინდა წერილში შესწორება შეიტანოს. ეს პირდაპირ მნიშვნელობით არის სულიწმინდის გმობა. რას გულისხმობ წმინდა წერილში შესწორების შეტანაში? როდესაც ის ცდილობს, რომ
მოცემულის ჯულიდან თქვას, რომ ეს ესე კი არ არის, სხვანაირად არის და უფრო სწორი ასე მიმეჩვენება. როგორ შეიძლება შენ გეჩვენებოდეს უფრო სწორად რაღაცა, ვიდრე სულიწმინდამ დაწერა, იმიტომ რომ ყველა ჯული მოცემულია და საწინასწარმეტყველო მოცემულია სულიწმინდის კარნახით. ეს შეიძლება ადამიანის ხელმა დაწერა შავით თეთრზე, მაგრამ მოცემულია ვისგან? სულიწმინდის მადლით. ჩვენ ამისი გვჯერა და გვწამს, რომ მათემ რომ ამ სახარებას წერდა, სულიწმინდით იყო ის ავსებული და სულიწმინდის კარნახით არის სწორედ ეს ყოველივე დაწერილი. ვინც დაარღვევს ერთამ ცნებათაგანს უმცირეს და ისე ასწავლის უმცირესია ლაპარაკი. ერთი ბგერის შეცვლის უფლებაც კი არა გვაქვს ჩვენ იქ. და ისე ასწავლის ადამიანებს უმცირესი ეწოდებათ სათავსასუფეველში. ამაზეა საუბარი. რადგან გეუბნებით თქვენ, თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება მწიგნობართა და ფარისეველთა სიმართლეს, ვერ შეხვავთ სათავსასუფეველში. რას ნიშნავს ფარისეველთა და მწიგნობართა სიმართლე? ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ზედმიწევნით აღასრულებდნენ ჯულს. ფარისევლები იყვნენ ესეთი რელიგიური სექტა იყო, რომელთაც ჰქონდათ ისევე როგორც მწიგნობრები, რომელთაც ჰქონდათ განსაკუთრებული მონდომება, მოღვაწეობა იმისა, რომ ჯულის თითოეული მუხლი დაეცვათ ძალიან მკაცრად. მაგრამ ეს ყველაფერი ხშირად მხოლოდ გარეგნული მსახურება იყო. და რითი უნდა აღემატებოდეს ჩვენი სიმართლე მათ სიმართლეს. ჯერ უნდა ვთქვათ, რომ რადგანაც ორ სიმართლეზეა ლაპარაკი, ესე იგი არსებობს ძველი აღთქმის სიმართლე და ახალი აღთქმის სიმართლე. და ამ განსხვავებას ჩვენ დღესვე ვნახავთ, წავიკითხავთ, რა განსხვავებაა ძველი აღთქმის სიმართლესა და ახალი აღთქმის სიმართლეს შორის. მაგრამ რითი უნდა აღემატებოდეთ, ეხლა რომ მოგახსენებთ. თუ მამები ამბობენ, რომ როდესაც შენ ასრულებ ჯულს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ როდესაც შენ ჯულს ასრულებ სიხარულით, ეს არის სწორედ ქრისტიანობა. ამიტომაც ჯულის შესრულება არა იმიტომ, რომ წიგნში ასე არის დაწერილი, არამედ გიყვარს ეს ყველაფერი და გინდა ეს ყველაფერი მოგწონს და გიხარია, ეს არის სწორედ აღმატებული მდგომარეობა, ვიდრე ფარისეველთა მდგომარეობა. გსმენიათ, რომ ითქვა ძველთა მიმართ, არ მოკლა, ხოლო ვინც მოკლავს ღირსია სასჯელისა. ხოლო მე გეუბნებით თქვენ, ყველა ვინც განურისხდება თავის ძმას უმიზეზოდ ღირსია სასჯელისა და ვინც ეტყვის თავის ძმას რაკა განსასჯელია სამჟავროს და ვინც ეტყვის სულელო ღირსია გენის ცეცხლისა. აი კიდევ ერთი აღმატება ძველი აღთქმის ფარისეველთა და მწიგნობართა სიმართლეზე, როგორ აღმატებული უნდა იყოს ადამიანი, იმიტომ რომ ძველი აღთქმის ჯულში წერია, რომ არ უნდა მოკლა ადამიანი. აქ წერია, რომ განამარტო ვინც მოკლავს, ვინც განურისხდება თავის ძმას, ის იგივე ცოდვაშია. აი, ესეთი გახლავთ ის აღმატებული მდგომარეობა, რომ ერთია მხოლოდ გარეგნულად, როდესაც ისავს ჯულს და მეორეა, როდესაც აბსოლუტურად შინაგანად სხვანაირად განიცდის ამას ადამიანი. ერთად იგულას ქრისტე მაცხოვრებ ბრძანებს, წინა დაუცვეთელნო გულითა. რას ნიშნავს და ეს წინა დაუცვეთელნო გულითა? იმიტომ რომ წინა დაცვეთილება მათი ებრაელი ერის ამ შემთხვევაში თუ კი მხოლოდ ის იყო, რომ გარეგნული წესით აღესრულებოდა, მას თავისი შინაგანიც უნდა ქონოდა. ახალი აღთქმაში წინადაცვეთის სიმბოლო გახლავთ ნათლისღება. ნათლისღების შესახებ გეტყვით, რომ თუ კი ადამიანი მოინათლება და შინაგანად არ გახდება ქრისტიანი, მას მოწყალება არ შეუძლია, არ ეცოდება, არ უყვარს, რა მნიშვნელობა აქვს მის ნათლისღებას? არავითარი. ესეთივე იყო იმ ებრაულის ჯულშიც. თუ კი ადამიანი წინადაცვეთილი იყო, მაგრამ გულითადაც არ იყო ეს ადამიანი და ჯულს აღასრულებდა მხოლოდ იმიტომ, რომ ტრადიცია ავალებდა ამას ან რაღაცა ასე იყო საჭირო, ეს ყველანაირად გამორიცხავდა მის სარწმუნოების რაღაც სიყვარულს, იმიტომ რომ შენი სარწმუნოება პირველ რიგში უნდა გიყვარდეს. ის, რასაც ჩვენ ახლა ვქადაგებთ, ის რასაც ჩვენ ახლა საუბრობთ, რა თემაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ეს უნდა იყოს ჩვენთვის სასიხარულო ამბავი და ამას უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ ყოველივე სიხარულით და ეს არის ის აღმატება სწორედ ფარისევლებზე და მწიგნობრებზე. ამიტომ თუ სწირავს, შენ შესაწირავს სამსხვერპლოზე და იქ გაგახსენდა, რომ შენი ძმა გულძვირად არის შენზე, დატოვე იქ შენი შესაწირავი სამსხვერპლოს წინ, წადი და ჯერ შევრიგდი შენ ძმას და მაშინ მიდი და შესწირე შენი შესაწირავი. აი ეს გახლავთ სწორედ იმ აღმატებულებაზე საუბარი კვლავ გრძელდება, რომელი აღმატებულებითაც ადამიანი უნდა გამოირჩეოდეს ძველი აღთქმის მართავთაგან. იმიტომ რომ აქ არ არის ლაპარაკი, რომ რაღაცა მსხვერპლის შეწირვა
ერთ-ერთი უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი იყო ძველ აღთქმაშიც და ახალ აღთქმაშიც, რა თქმა უნდა, მსხვერპლი შეწირა ჩვენ უსისხლო მსხვერპლ შეწირვას, ლიტურგიას, რასაც საკვირაო წირვას, რასაც ვეძახით, ამაზე არის საუბარი, მაგრამ თუ კი ამ წირვაზე აპირებს ადამიანი წასვლას და გაიგებს, რომ თვითონ კი არ არის ნაწყენი ვიღაცაზე, ვიღაცა სხვა არის მასზე ნაწყენი, არ შეიძლება რომ ეს საკითხი მას არ ადარდებდეს. არ შეიძლება რომ მშვიდობის მყოფელობითი, როდესაც 9 ტარებას განმარტავდით, მაშინ ამის შესახებ ვისაუბროთ, რომ არ შეიძლება რომ მისთვის სულ ერთი იყოს, ვიღაცა მასზე ნაწყენი არის თუ არა. აუცილებლად უნდა კონდეს ამისი განცდა და ეს მშვიდობის მყოფელობის სული, რომ მშვიდობა იყოს ადამიანთა შორის, განცდა არ კონდეს და არ ცდილობდეს იმას, რომ შემოარიგოს და სხვათა შორის სასწაულების მაძიებელ ხალხთა შესახებ მინდა გითხრათ, რომ წმინდა მამები ხშირად ბრძანებენ ამას, რომ ეს ძალიან საშიში მდგომარეობა, როდესაც ადამიანები სასწაულებს ეძიებენ ხოლმე, რომ იქ რაღაცა ხატის მირონი წამოვიდა და გარბიან და იქ რაღაცა ეს ცოტა საშიში მდგომარეობა, ani გამოცხადება მქონდა და ესეც საშიში მდგომარეობა, იმიტომ რომ რეალურად არ ვიცით ჩვენ მას გამოცხადება ვისგან მქონდა და რისგან მქონდა. სასწაული იცით რა იქნება? ორი გადაკიდებული ადამიანი ერთმანეთზე სამტროთ გადაკიდებული, რომ შეარიგოს ერთმანეთთან ადამიანი. აი ეს ნამდვილი სასწაული იქნება და ისეთი სასწაული იქნება, რომელიც გაახარებს ცათა სასუფეველსაც და დედამიწასაც, იმიტომ რომ ორ დაპირისპირებულ ადამიანს შორის შერიგება ნამდვილად ყოველთვის სასიხარულოა. იყავი კეთილად მცნობელი შენი მეტოქისა უმალ, ვიდრე ხარ გზაზე მასთან ერთად. რომ არ გადაგცე შენ მეტოქემ საჯულს და მსაჯულმა მსახურს და საპყრობილეში არ ჩავარდე. მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ამ მოხს ვკითხულობდი, ვერასდროს ვერ ხვდებოდი, იმიტომ რომ არის რაღაცა სახარებაში, რომელსაც ახლა ადვილი გასაგებია, რომ როდესაც წირვაზე მიდიხარ, თუ გაიგებ, რომ ვიღაცა შენზე გაბრაზებულია, წადი და ჯერ იმასთან მოაგვარე, ამას ახლა არავითარი დიდი განმარტება არ სჭირდება, მაგრამ აი ეს რომ იყავი კეთილად ცნობილი შენი მეტოქისა უმალ, ვინ არის ჩემი მეტოქე? ვიდრე ხარ გზაზე მასთან ერთად. რომელ გზაზე, ვინ მეტოქესთან ერთად ვარ? აი ეს არის სწორედ რატომ გვჭირდება ჩვენ წმინდა მამათა კომენტარები, რატომ გვჭირდება წმინდა მამათა საუბრები, მოსმენა, რომ ამ ყოველივეს ისეთ ანალიზს უკეთებენ, ისეთ ზნეობრივ სწავლებას აძლევენ და რაც თავარია, აი ამ სულიწმინდის ნაკარნახევი ჩვენი დაცემულობის გამო ხშირად ჩვენამდე ადვილი მოსასვლელი არ არის და რაღაცა შუამავალი გვჭირდება და ესენი არიან სწორედ ეს ადამიანები. მამას აქვს ძალიან საინტერესო განმარტება, რომ გზა არის შენი ცხოვრების გზა და მეტოქე არის შენი სინდისის ხმა. სინდისის ხმა ვისგან არის? ღვთისგან არის. და მეტოქე რატომ არის, იცით, რომ ცოდვით დაცემული ადამიანი ყოველთვის ცოდვისაკენ ისწრაფვის და სინდისის ხმა მას ყოველთვის ამხელს და ეუბნება, რომ ეს არ შეიძლება, ეს ცუდია. ამინ გეუბნები შენ, ვერ გამოხვალ იქედან, ვიდრე არ მისცემ უკანასკნელ კონდრატს. ანუ აქაც სიმბოლური შედარება იმისა, რომ იქედან ვერ გამოხვალ, ვიდრე ამის საფასურს არ გადაიხდი, ანუ იმ ტანჯვის, რასაც აქ არ ასრულებდი, თქვათ იმის საფასურს არ გადაიხდი და იმის საფასური შეიძლება იყოს გადაუხდელი საერთოდ. ამიტომ ამაზე უნდა ფიქრობდეს გამოდებული ადამიანი, რომ ეს სინდისის ხმა მასში, რომელიც არის და არ არსებობს ესეთი ადამიანი, რომელშიც არ იყოს სინდისის ხმა, საიდან და როგორ და რატომ არ ურიგდება მას. აი ეს მუხლის სწორედ ამის ფიქრის საშუალებას იძლევა. გსმენიათ, რომ ითქვა ძველთა მიმართ, არ იმრუშო. ხოლო მე გეუბნები თქვენ, ყოველმა, რომელმაც გულის თქმით შეხედა დედაკაცს, უკვე იმრუშა მასთან თავის გულში. ეს კვლავის აღმატებული მდგომარეობა, როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ არა კაცკლა, მაგრამ არა მარტო ეს არის ცოდვა ჩვენთვის, რომ ვიღაცას არ კლავ, არამედ ის, რომ ვიღაცას შეიძლება სულელი უწოდო, ან რაღაცა შეურაცხყოფელი სიტყვა, ან რაღაც თქვათ გლანძღავდი ადამიანს. მრუშობა არა მარტო ის არის, რომ ვიღაცა ამას საქმით აღასრულებს, არამედ გულის თქმით, მონდომებით თუ კი შეხედავს ერთი ადამიანი მეორეს, ესეც სწორედ მრუშობაა. ეს გახლავთ სწორედ ის აღმატება, რომ თქვენი სიმართლე უნდა აღემატებოდეს მეზვერეთა, ფარისეველთა, მწიგნობართა სიმართლეს. თუ თვალი შენი მარჯვენა გაცდუნებდეს შენ, ამოიღე იგი და განაგდე შენგან, რადგან უმჯობესია შენთვის წარწყნდეს ერთი შენი ასოთაგანი და არა მთელი შენი სხეული ჩავარდეს გეენიაში. და თუ მარჯვენა ხელი შენი გაცდუნებდეს შენ, მოიკვეთე იგი და განაგდე შენგან, რადგან უმჯობესია შენთვის წარწყნდეს ერთი შენი ასოთაგანი და არა მთელი შენი სხეული ჩავარდეს გეენიაში. აქ საუბარია მარჯვენა თვალზე, მარჯვენა ხელზე, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ ადამიანი, რომელსაც თქვათ
პრობლემა აქვს, რომ თქვა გულის თქმით უყურებს ვიღაცას, ანუ ცოდვათ შეიძლება ერაცხებდა საცდურე იყოს მისთვის. მარჯვენა თვალი რომ მოითხოვოს, მარცხენათი ვეღარ შეხედავს. ან მარჯვენა ხელი რომ მოიკვეთოს, მარცხენათი ვეღარ შესწოდავს. რა თქმა უნდა, პირდაპირ გაგება არ შეიძლება სახარების სამნიშნელობისა. აქ საუბარია რაზე, რომ ისეთივე ძვირფასი შენთვის, როგორიც მარჯვენა თვალია და ისეთივე ძვირფასი შენთვის, როგორიც მარჯვენა ხელია, თუ კი საცდურად შეიძლება გექცეს, აუცილებლად უნდა მოიკვეთო ის. ნათქვამია, ვინც გაუშვებს თავის ცოლს, მისცეს მას განსტევების წერილი. ხოლო მე გეუბნები თქვენ, ყოველი რომელიც გაუშვებს თავის ცოლს სიძვის მიზეზის გარეშე, ამრუშებს მას და ვინც გაშვებულს შეერთავს, მრუშობს. ეს რა თქმა უნდა, ოჯახის სიწმინდეს იცავს ამ შემთხვევაში მაცხოვარი, როდესაც ამის შესახებ საუბრობს და პირდაპირ მნიშვნელობითაც რომ გაგებული იქნას ნათქვამია ძველთაგან, უნდა იცოდეთ, რომ მოსემ თავის სჯულში, ეს არის მეორე სჯულის 24 წიგნის 24 თავის პირველი კანონი, სადაც ამას წერს, რომ თუ კი ადამიანი ცოლს გაეყრება და მისთვის უნდა მიეცა განსატევებელი წერილი, რომ გაშორებული იყო ამ ცოლთან და რატომ ხდებოდა ეს ამბავი. გულფიცხელებისთვისო, შემდგომ თვითონ მაცხოვარი ხსნის ამას, სხვა თავებში წავიკითხავს და კიდევ ერთხელ შევჩერდეთ შეიძლება ამ საკითხზე. გულფიცხელებისა თქვენისათვის მოგეცათ ეს კანონიო, იმიტომ რომ რაში მდგომარეობდა ეს გულფიცხელობა? ადამიანი თუ კი გადაწყვეტდა, რომ ცოლს გაშორებოდა და მას არ ექნებოდა ამ სჯულის მიხედვით ამისი უფლება, შეიძლება ეს ადამიანი ძალიან დიდ ცოდვაში აღმოჩენილიყო. კიდევ გსმენიათ, რომ ითქვა ძველთა მიმართ, არ დაიფიცო ტყუილად, არამედ შეუსრულე უფალს შენი ფიცი. ხოლო მე გეუბნები თქვენ, ნუ დაიფიცებთ სრულიად, ნურცის, რადგან ცას, რადგან ტახტია ღვთისა, ნურც ქვეყანას, რადგან კვარცხლბეგია მის ფერხთა, ნურც იერუსალიმს, რადგან ქალაქია დიდი მეუფისა. ნურც შენს თავს დაიფიცებ, რადგან არ შეგიძლია თმის ერთი ღერის გათეთრება ან გაშაგება. არამედ იყოს თქვენი სიტყვა ჰო, ჰო და არა, არა, ხოლო ამაზე მეტი უკეთურისგან არის. ეს გახლავთ ფიცის შესახებ. ადამიანები ძალიან ხშირად იფიცებდნენ და ეს არ იყო კარგი მათი მხრიდან, თუნდაც ერთი მიზეზის გამო. როდესაც რაღაცას იფიცებ აუცილებლად მომავლისთვის. შეიძლება წარსულისთვის რაღაცისგან რომ ეს ნამდვილად ესე იყო ფაქტის დასადასტურებლად იფიცებდე, მაგრამ ხშირ შემთხვევაში იფიცებდნენ რაღაცას გავაკეთებთ მომავალში. და ეს არ არის კარგი, იმიტომ რომ გააკეთებ კი არა, ერთ საათში რა იქნება, ისიც კი არ იცი. და ამიტომ ეს დაფიცება ყველა შემთხვევაში რაღაც ხშირად ცოდვაში აგდებდა ადამიანს. ამიტომაც ქრისტიანობის აღმატებულობა ძველი აღთქმის სიმართლეზე კიდევ ერთხელ ამაში უნდა მჟღავნდებოდეს, რომ ჩვენთვის უნდა იყოს ჰო, ჰო და არა, არა და არავითარ ფიცს არ უნდა საჭიროებდეს ჩვენგან ნათქვამი წინადადება. გსმენიათ, რომ ითქვა თვალი თვალის წილ, კბილი კბილის წილ, ძველი აღთქმის კანონებს იმეორებს მაცხოვარი. ხოლო მე გეუბნები თქვენ, წინ ნუ აღუდგებით ბოროტს, არამედ ვინც გაგარტყამს შენ მარჯვენა ყვრემალში, მიუშვირე მას მეორეც. და ვინც მოინდომებს შენთვის მსჯავრის დადებას და შენი პერანგის წართმევას, დაუტოვე მას 60-იც. და ვინც გაიძულებს შენ წახვე ერთ მილზე, გაჰყევი მას 2-ზე. ვინც გთხოვს შენ მიეცი და ვისაც უნდა სესხება შენგან, პირს ნუ იბრუნებ. ძალიან საინტერესოა აი ამ მუხლების განმარტება. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ წინ ნუ აღუდგებით ბოროტს, არამედ ვინც გაგარტყამს შენ მარჯვენა ყვრემალში, მიუშვირე მას მეორეც. ძალიან სათუთი თემა გახლავთ ეს, განსაკუთრებულად ადამიანი, რომელიც ახლა ამაყია და მას თუ ახლა შემოკრავენ, აუცილებლად იქეთ ხელი უნდა შეუბრუნოს, მაგრამ ისევე როგორც მარჯვენა თვალის ამოღებაზე და მარჯვენა ხელის მოკვეთაზეა ლაპარაკი, სწორედ ამ მნიშვნელობით ლაპარაკობს აქაც მაცხოვარი. ერთი არის, რომ მართლაც შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობითაც აუცილებლობას წარმოადგენდეს ისეთი დამნაშავე აღმოჩნდე ვიღაცის წინაშე, რომ მარჯვენაში რომ შემოკრა, შეიძლება საკუთარი ნებით მიუშვირო მარცხენა, რომ მარცხენაში ჩემო, იმიტომ რომ უფრო მეც ვიმსახურებ შენგან, მართლაც შეიძლება აღმოჩნდეს ადამიანი ამ მდგომარეობაში, მაგრამ სინამდვილეში პირდაპირ მნიშვნელობით თუ დავიწყებთ ამის განხილვას, გეტყვით, რომ მარჯვენა ლოყაში რომ შემოკრათ, რომელი ხელი უნდა გამოვიყენო? მარცხენა. და ახლა სტატისტიკურად ვთქვათ, რომ რამდენი ცაცია ადამიანია, უმრავლესობა ხომ მემარჯვენეა.
ესე იგი ეს ამას არ ნიშნავს. მე თუ ჩემს მარჯვენას გამოვიყენებ და ხელს მოგიქნევთ, აუცილებლად მარცხენა ლოყაში მოგიწევთ დარტყმა. შესაბამისად, მაცხოვარს რომ ამისი თქმას დომებოდა მხოლოდ პირდაპირ მნიშვნელობით, რომ მარჯვენაში დაგარტყავენ, მარცხენა მიუშვირე, სხვანაირადაც იტყოდა ამას. მაგრამ ჩვენ თუ ამას ასეთი სიმბოლური მნიშვნელობით ავხსნით, რომ აი, მოვინდომ ეხლა რომ შემოკრათ მარჯვენა მოვიქნე, მარცხენაში გხვდებათ. არ გამოდის ხომ ამ ტექსტს არ ეთანხმება. სინამდვილეში საქმე იცით რაში არის? რომ მარჯვენა მხარეში ყოველთვის შენი კეთილი საქმეები მოიაზრება და მარცხენა მხარეში შენი რაღაცა ისეთი ნეგატიური ხასიათი თვისებები და ასე შემდგომ. და როდესაც სიკეთეს ურტყავენ, ყოველთვის ის უნდა მიუშვიროთ, რომ დარტყმა მიიღოს იმ შენმა ცუდმა ხასიათმა და არა კარგმა. რაღაცას თუ თქვათ სიკეთეში მაგალითად მოწყალებას აკეთებდა, ამას რაღაცა წინააღმდეგობა გაუჩნდა, ბრძოლა გაუჩნდა, აუცილებლად უნდა გადაამისამართოთ ეს რაღაცა ბრძოლის მთელი ენერგიები მარცხენა მხარეს, რომ დარტყმა მიიღოს იმ ბოროტებამ და კიდევ უფრო მეტად დაედგუნოს თქვენში რაღაცა ავითვისება და კიდევ უფრო მეტად გამითარდეს, რომ არ გაჩერდეს შენი სიკეთის კეთების საქმე. და ვინც მოინდომებს შენთვის ჯავრის დადებას და შენი პერანგის წართმევას, დაუტოვე მას სამოსიც. ნახეთ, ესეც პირდაპირ მნიშვნელობითაც შეიძლება ასე იყოს, რომ ვიღაცა პერანგს ხოდდეს და სამოსიც დაუტოვო, ვინც გაიძულებს წაყო 1 მილზე, გახევი მას 2-ზე, ნამდვილად ასე იყო. ვინც გთხოვს შენ მიეცი, ვისაც უნდა სესხება შენგან პირს მიუბრუნებ. მე ყოველთვის ვფიქრობდი, რომ ალბათ გაიოფლოს შენს ხელში ეს ფული, ნიშნავს იმას, რომ შენი შრომით უნდა იღვაწო და იშოვო ის ფული, რომელსაც შემდგომში უკვე მოწყალებისთვის უნდა ხარჯავდე. როდესაც მოწყალებას გასცემ, კარგად უნდა იცოდე, რომ ეკუთვნის თუ არა ამ ადამიანს ეს მოწყალება. და ეკუთვნის არა ღირსების მიხედვით კი არა, იქნება და საერთოდაც არ უჭირს მას. ან იქნება საერთოდ უკეთურებისთვის ხარჯავს აი ამ ფულს. ამ შემთხვევაში შენთვის აი ამ მოწყალების გაცემა შეიძლება ცოდვა უფრო აღმოჩნდეს, ვიდრე ქველმოქმედება. გონიერების გარეშე სიკეთე არ არსებობს. იმიტომ რომ სიკეთის კეთება ყოველთვის ძნელია და რა ძნელია, მას გონიერებაც სჭირდება. ასე რომ თუ შეკითხვები არა გაქვთ, დღევანდელ შეხვედრას ჩვენ ამით დავასრულებთ.